I mis dasadas toreblat, tu ramdenat zdlieri zemokmedebis mohtena sheuzlia surnelebs adamianze, Napoleonis da Josefinas istoriis gakhsineba sakmarisia. Chuen mas instinktit varchot, suniki qvela saidumlo samkhels. Rogori tsarmodgena gaqs sakutar tavze, rogori ginda rom khalqs egono. Tkveni statusis gansazro ke dioris nebismier sunamos tamamat sheuzlia. Brendi romelis qavilebit gadmotsemuli cheshmariteba. Am cheshmaritebis kidev ertkhel dasarzmnevlat bulevum media tsarmodgenlebi. Dioris training menedjeris Aleksandra Lukianovastan shesakhvedrat mi რომელმაც კიდევ ერთხელ ბრენდის ისტორია გაიხსენა და სიახლეებიც გაგვაცნო. დღევანდელი დღე აი მართლა რაღაცა უპრეცედენტო შემთხვევა, იმიტომ რომ პირველად არის, როდესაც ვულევუ ძიორი პრესასთან და მედიასთან აი ესეთი უშუალო რაღაც შეხვედრით შემოიფარგლა ესე. Ვულევუ სივენზე დიორის ტრენინგ მენეჯერმა ბრენდის ინოვაციების შესახებაც გვამცნო და კიდევ ერთხელ დაგვარწმუნა მის სრულყოფილებაში. ასევე პატარა მასტერკლასიც ვიზაჟის ხელოვნებაში ჩაგვიტარეს. კრისტიან დიორის პარფიუმერული სახლი ცნობილია შემოქმედებითი გაბედულებითა და ვირტუოზული შესრულებით. დიორის სილამაზის სამყაროში მნიშვნელოვანია პარფიუმერიის დეკორატიული კოსმეტიკისა და სახის მოვლის საშუალებებში თამამი ექსპერიმენტი და შეუდარებელი პროფესიონალიზმი. Christian Dior is საერთოდ არის ისეთი მაესტრო, რომლის სადარით ძალიან ცოტაა და მისი შექმნილი იმპერია და კონკრეტულად პარფიუმერიის ხაზი ძალიან სენსიტიურია. შედორის არომატები იქცა სრულყოფილების დახვეწილი და მომხიბლავი ქალბატონის ნამდვილ სიმბოლოდ. მის არომატებში თავმოყრილია ყველაზე ძვირფასი და იშვიათი ინგრედიენტები, რომლებიც ქმნიან უნიკალურ და ჰარმონიულ ყვავილოვან თაიგულს. ჟადორის სახეს ცნობილი მსახიობი შარლიზ ტერონი წარმოადგენს, რომელიც სუნამოს არომატს და ფლაკონის მიმზიდველობას ერთ-ერთში პასუხობს. ამჯერად აღნიშნული სუნამო ვულევუს ივენთის მთავარ აქსესუარად იქცა. ჟადორის ხაზი, რომელიც აი ბევრ სუნამოს მოიცავს და ბევრ არომატს, არის ძალიან ქალური და ფლაკონიდან დაწყებული ძალიან ამაღელვებელია და არ შეიძლება ემოციების გარეშე აუარო გვერდი ამ არომატს. რაც შეეხება ჟადორს, ჩემი აზრით არის ესეთი ძალიან ძლიერი, ლამაზი, სექსუალური ქალბატონებისთვის და არის ხუთნაირი, როგორც გავიგე, მე ეს არ ვიცოდი. ძიორის ჟადორი არის რაღაცა უკვდავი სუნამო, რომელიც მუდმივად არის თანამედროვე, ამავე დროს ძალიან კლასიკური, ელეგანტური. მე არც ვიცი რანაირი ადამიანი შეიძლება იყოს, რომელმაც ვერ მოირგოს რომელიმე ჟადორის რომელიმე ვარიაცია, ესე ვთქვა, იმიტომ რომ ჩემი აზრით ყველანაირი ხალბატონი. ვულევუმ საახალწლოდ მედია წარმომადგენლებს საგულდაგულოდ შერჩეული საჩუქრები გადასცა და შინხელდამშვენებულები გაუშვა. ფრანგი პარფიუმერი ფრანსის ქურჯიანის თქმით, სუნამო საჭმლის და ღვინის მსგავსად კულტურის ნაწილი უფრო არის, ვიდრე ცხოვრების. როგორც სუნამოსაც არ უნდა ირჩევდეთ, გაითვალისწინეთ ლეგენდარული პარფიუმერის ესტელ ლაუდერის დამკვიდრებული წესი. გააფრქვიეთ სუნამო ჰაერში და გაიარეთ.